Psychicuri ჯანმრთელობის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულ ცენტრში შეხვედრა გაიმართა. Შეხვედრას მოქმედი სახელმწიფო სტრუქტურების ფსიქოლოგები და ფსიქიატრები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. Საუბარი შეეხო საზოგადოებაში არსებული ფსიქიკური პრობლემების სპეციფიკურ საკითხებს. Შეხვედრის მიზანი არსებულ პრობლემებზე ერთობლივი მოსაზრებებისა და რეკომენდაციების შემუშავებაა. Სოფლიო ფსიქიკური ჯანმრთელობის საერთაშორისო დღეს 1998 წლიდან აღნიშნავს. დღეს არის 10 ოქტომბერი, ფსიქიკური ჯანმრთელობის საერთაშორისო დღე, რომელსაც აღნიშნავს მთელი მსოფლიო 1992 წლიდან და წლევანდელი ასე ვთქვათ აქცია ემსახურება სამუშაო ადგილებზე ფსიქიკური ჯანმრთელობის საკითხებზე ყურადღების გამახვილებას. Და ჩვენი შეხვედრის მიზანი დღეს შევიკრიბეთ ქუთაისში ასე ვთქვათ ფუნქციონირე არასამთავრობო ორგანიზაციების სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლები, კერძო პრაქტიკის ექიმი, ფსიქიატრები, ფსიქოლოგები, ყოველდამოწვეული დაავადებათა კონტროლის ცენტრში და გვქონდა საუბარი ზოგადად ჩვენი რეგიონისთვის ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების სპეციფიურ ასე ვთქვათ საკითხებზე, რათა შეგვემუშავებინა ერთობლივი წინადადებები, ერთობლივი რეკომენდაციები და მოსაზრებები, როგორ გავაუმჯობესოთ ჩვენი საზოგადოების ფსიქიკური ჯანმრთელობა. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო იქიდან გამომდინარე, რომ ქუთაისში არსებული სერვისები და ამ სერვისების წარმომადგენლები შეიკრიბნენ დღეს ახლა ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემატიკა გამოწვევები თუ მიღწევები განიხილეს. ყველამ თავისი სფეროდან დაუშვათ თავის მიღწევებზე ისაუბრა, თუ რა გაუკეთებია, რა პრობლემას აწყდება სხვადასხვა ეტაპზე ბავშვობის, ადრეული ბავშვობის თუ დასრული ადამიანების ფსიქიკურ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღევანდელი დღე ამ მხრივ.